არქანჯელო ლამბერტი, სამეგრელო აღწერა. თარგმანი იტალიურიდან ალექსანდრე ჭყონიასი. მეორე გამოცემა. ლევან ასათიანის წინასიტყვაობით, რედაქციით და შენიშვნებით. თბილისი, 1928 წელი. არქანჯელო ლამბერტის სამეგრელო აღწერა. არქანჯელო ლამბერტის განსაკუთრებული ადგილი უკავია იმ ევროპელ მწერალთა შორის, რომელთაც ოდესმე რაიმე ცნობა დაუტოვებიათ ძველი საქართველოს შესახებ. მისი ნაშრომი არ შეიცავს შემთხვევით გამვლელი მოგზაურე შთაბეჭდილებებსა და ყურმოკრულ ამბებს, როგორიც დაგვიტოვეს იოსაფა ბარბარომ და ამბროზიო კონტარინიმ თავის წერილებში და თუნდაც შარდენმა ცნობილ მოგზაურობის წიგნში. ლამბერტიმ თითქმის 18 წელი დაჰყო საერთოდ საქართველოში. აქედან უმეტესი ნაწილი სამეგრელოში გაატარა. იგი გაეცნო ჩვენი ხალხის ცხოვრებას, მის ადათ-ჩვეულებებს, კულტურას, მეურნეობას და ხანგრძლივი დაკვირვების შედეგად მოგვცა წიგნი, რომელიც შეიცავს მეტად ძვირფას ცნობებს ჩვენი წარსულის მკვლევარ ისტორიკოსებისათვის და ამავე დროს წარმოადგენს მეტად საინტერესო საკითხავ წიგნს მკითხველთა ფართო ფენებისათვისაც. არქანჯელო ლამბერტი დაჯილდოებულია მწერლისათვის დამახასიათებელი დაკვირვების უნარითა და მხატვრული ალღოთი. იგი მეტად მიმზიდველად აღგვიწერს სამეგრელოს ბუნებას, ხალხის ცხოვრებას, სოციალურ წყობას, სამეურნეო საქმიანობას. ამასთან ერთად იჩენს გარკვეულ ტენდენციასაც ხაზი გაუსვას ჩვენი ცხოვრებისა და ადათ-ჩვეულებების იმ ნაკლოვან მხარეებს, რომელიც მისი წარმოდგენით უარყოფითად ახასიათებდა ჩვენს ხალხს. არქანჯელო ლამბერტი იყო იტალიელი მისიონერი, თეათინელი ბერი ნეაპოლიდან. იგი მოვიდა საქართველოში თავის ამხანაგ ბერ ჯუზეპე ჯუდიჩისთან ერთად 1631 წელს და ერთხანს ცხოვრობდა გორში. ქართლის სამეფოს იმდროინდელმა პოლიტიკურმა ვითარებამ იგი აიძულა 2 წლის შემდეგ სამისიონეროდ გადასულიყო სამეგრელოში. აქ იგი ცხოვრობდა 16 წლის განმავლობაში. 1649 წელს არქანჯელო ლამბერტი დაბრუნდა თავის სამშობლო ნეაპოლში, სადაც დასწერა და გამოსცა წინამდებარე ნაშრომი 1654 წელს, ხოლო 3 წლის შემდეგ მეორე თხზულება, წმინდა კოლხიდა. არქანჯელო ლამბერტის სამისიონერო მოღვაწეობა ეკუთვნის იმ ხანას, როდესაც რომის კათოლიკურმა ეკლესიამ განსაკუთრებით გააცხოველა თვისი პროპაგანდა აღმოსავლეთის საქრისტიანო ქვეყნებში, კერძოდ საქართველოში. როგორც ცნობილია, მე-16 საუკუნეში რეფორმაციამ რომის პაპის გავლენის სფეროს ჩამოაცილა ევროპის ქვეყნების ნახევარზე მეტი ნაწილი. კათოლიკური ეკლესია ცდილობდა ეს დანაკლისი აღმოსავლეთ ქვეყნებში აენაზღაურებინა. სამეურნეო ინტერესები, რომლითაც რომის პაპი იყო დაკავშირებული იტალიის სავაჭრო ქალაქებთან, კარნახობდნენ მას უდიდესი ყურადღება მიეპყრო წინა აზიისათვის, სადაც მე-17 საუკუნეში საკმაო ენერგიით იკვლევდა გზას დასავლეთ ევროპის კაპიტალი. და ჩვენ ვხედავთ, რომ მე-17 საუკუნის დასაწყისში რომი ინტენსიურად აგზავნის თავის მისიონერებს შავი ზღვის სანაპიროებზე, რომლის ბინადარ ხალხებთან ამ დროს იტალიელებს საგრძნობი სავაჭრო ურთიერთობა ჰქონდათ დამყარებული. უნდა აღინიშნოს, რომ ამ დროს საქართველოს პოლიტიკური მდგომარეობა და მმართველ წრეების განწყობილებები საკმაოდ ხელსაყრელ პირობებს ქმნიდნენ ევროპელ ვაჭრებისა და მისიონერების საქმიანობის წარმატებისათვის ჩვენს ქვეყანაში. ქართველი მეფე-მთავრები ამ დროს სულ უფრო მეტის ინტერესით იხედებოდნენ დასავლეთისაკენ და ცდილობდნენ პოლიტიკური და ეკონომიკური კავშირის დამყარებას ევროპულ სახელმწიფოებთან. რა დამახასიათებელია ამ მხრივ ცნობები ფრანგი მოგზაურის შარდენისა, რომელმაც საქართველოზე გზად გაიარა მე-17 საუკუნის 70-იან წლებში. ამ დროს ქართლში მეფობდა ვახტანგ მეხუთე, შაჰნავაზად წოდებული, 1658-1675 წლები. შარდენის თბილისში მისვლა რომ გაიგო ვახტანგმა, მაშინვე რომაელი მისიონერები, კაპუციონები მიუგზავნა და იხმო თავისთან. მეფეს მოუთმენლად სურს ევროპის ამბავი შეიტყოს შენგანაო, განუცხადეს მათ ცნობილ მოგზაურს. შარდენი გადმოგცემს ვახტანგ შაჰნავაზის სიტყვებსაც. ძლიერ მიყვარს ევროპელები და მსურდა უფრო მეტი ხანი დარჩენილიყო შარდენი, თბილისში. ძლიერ მსურს ევროპელები დაბანაკდნენ საქართველოში. თუ აღებ მიცემისათვის მოვლენ ისინი, გავანთავისუფლებ ყველა გადასახადისაგან და მივანიჭებ ყოველგვარ უპირატესობას, რასაც კი ისურვებენ. ევროპელები ინდოეთში მისვლა-მოსვლისათვის ვერ იპოვიან ჩემს სახელმწიფოზე უკეთეს გზას. გარწმუნებთ, რომ თუ ერთხელ სცადეს ამ გზაზე წამოსვლა, მერე სხვა გზას აღარ დაადგებიან და სხვა.
ასეთი განწყობილება ევროპელთა მიმართ ახასიათებდა საქართველოს სხვა მთავრებსაც, მაგალითად ლევან დადიანს, რომელიც მფარველობდა არქანჯელო ლამბერტის. კათოლიკობა მიიღო მისგან და მიმოწერა და ურთიერთობაც კი გააბა რომთან. საქართველოს მეფე-მთავრების ასეთი შესამჩნევი მიდრეკილება ევროპული დასავლეთისადმი გამოწვეული იყო ირანისა და თურქეთის ძალმომრეობისაგან თავის დახსნის ღრმა პოლიტიკური მოტივებით. ეს გარემოება, როგორც თქვით, ხელისშემწყობ პირობებს წარმოადგენდა რომის ეკლესიის მისიონერთა აქტიური მოღვაწეობისათვის ჩვენს ქვეყანაში. რომის პაპის ურბან მერვეს დროს 1623-1644 წლები თეათინელ ბერების ორდენს, რომელიც ჯერ კიდევ 1524 წელს იქნა დაარსებული უცხო სარწმუნოების ქვეყნებში პროპაგანდის საწარმოებლად, ეკისრება სპეციალური ამოცანა საქართველოში მისიონერული მოღვაწეობისა. 1626 წელს ჩვენს ქვეყანაში გამოგზავნილ იქნენ თეათინელები პიეტრო ავიტაბილე, ფრანჩესკო დაპრილე და ჯაკომო დი სტეფანო. რამდენიმე წლის შემდეგ მათ მიემატნენ ჩვენი წიგნის ავტორი არქანჯელო ლამბერტი და მისი ამხანაგი ჯუდიჩი. ჩქარა მათ სხვებიც მოხვდნენ. მათ შორის აღვნიშნავთ მხოლოდ ქრისტეფორე კასტელს, ამ წიგნში მოთავსებულ სურათების ავტორს. ყველა ეს მისიონერები ერთგვარ წინასწარ მომზადებას გადიოდნენ რომში. იმ ხანებში იქ იმყოფებოდა ცნობილი ქართველი ბერი ნიკიფორე ირბახი, რომელიც თეათინელებს ქართულ ენას ასწავლიდა. 1629 წელს რომში სპეციალური მიზნითვე გამოცემული იქნა იტალიურ-ქართული ლექსიკონიც. სერგი მაკალათია, სამეგრელოს ისტორია და ეთნოგრაფია. საქართველოს მხარეთმცოდნეობის საზოგადოება, თბილისი, 1992 წელი. ისტორიული მიმოხილვა. პირველი, ძველი კოლხეთი. სამეგრელოს ისტორიული წარსული დაკავშირებულია ძველ კოლხეთთან, რომელშიც ტერიტორიულად მთლიანად შედიოდა დღევანდელი სამეგრელო. მართალია თანამედროვე მეგრელებისა და ძველი კოლხების ერთიანობის საკითხი ჯერ კიდევ დასაბუთებას მოითხოვს, მაგრამ უეჭველია, რომ მათ შორის ტომობრივ ეთნიური ნათესაობა უნდა არსებულიყო. ტერიტორიალურად კი მეგრელები კოლხების უშუალო მემკვიდრენი არიან. ამასთანავე ისტორიულ-პოლიტიკურ მოვლენებთან დაკავშირებით ეს მხარე იცვლიდა თავის გეოგრაფიულ-პოლიტიკურ სახელწოდებას. უძველეს დროში მას ეწოდებოდა კოლხიდა ან კოლხეთი. საშუალო საუკუნეების ადრინდელ პერიოდში ლაზიკა ან ეგრისი. შემდეგ ოდიში და ახლა იგი ცნობილია სამეგრელოს სახელწოდებით. ამიტომ სამეგრელოს ისტორიაც იყოფა სამ მთავარ პერიოდად: კოლხეთისა, ლაზიკისა და ოდიშ სამეგრელოსი. საქართველოს ძველი ისტორია ფაქტიურად კოლხეთის ისტორიით იწყება და ისტორიის ვერცერთი მკვლევარი მას გვერდს ვერ აუხვევს. მაგრამ ამის და მიუხედავად კოლხეთის ისტორია ჯერ კიდევ შეუსწავლელია. ანტიკურ მწერლობაში იგი ცნობილია კოლხიდის სახელწოდებით და უძველესი ცნობები მის შესახებ შემონახულია ძველ ბერძნულ თხზულებებში და მითოლოგიაში. სკოლიო. ძველ საბერძნეთში ცნობილი არგონავტების სახელგანთქმული მოგზაურობა დაკავშირებული იყო კოლხეთის სამეფოსთან, სადაც ხალხურ თქმულებით ინახებოდა ოქროს საწმისი, ვერძის ტყავი. და ამ საწმისის გატაცება საბერძნეთის გმირებმა შესძლეს თურმე კოლხეთის მეფის, აიეტის ასულის მედეას დახმარებით. მედეას შეუყვარდა არგონავტების მეთაური იაზონი, რომელსაც იგი ჯადოქრობის საშუალებით ხელში ჩაუგდებს ოქროს საწმისს და იაზონთან ერთად გაიქცევა საბერძნეთში. ეს თქმულება შეტანილია აგრეთვე ჰომეროსისა და ჰეზიოდეს ილია და ოდისეაში, რომელიც დათარიღებულია მე-11-მე-10 საუკუნით ჩვენი წელთაღრიცხვამდის. აგრეთვე საბერძნეთისა და რომის საისტორიო მწერლობაში. სკოლიო. კლასიკური მწერლების თხზულებებში კოლხეთის მთლიანი აღწერილობა არ მოიპოვება, მაგრამ ის ნაწყვეტი ცნობები, რომლებიც მათ თხზულებებში შემონახულა, წარმოადგენს მეტად ძვირფას და ერთადერთ წერილობით წყაროს კოლხეთის ისტორიის შესასწავლად. ყველაზე ვრცელი ცნობები კოლხეთის შესახებ დაგვიტოვეს ჰეროდოტემ, მე-5 საუკუნე ძველი წელთაღრიცხვით, ქსენოფონტემ, მე-5-4 საუკუნე ძველი წელთაღრიცხვით, სტრაბონმა, 1 საუკუნე ძველი წელთაღრიცხვით, დიოდორე სიცილიელმა, 1 საუკუნე ძველი წელთაღრიცხვით და არიანემ, მე-2 საუკუნე ახალი წელთაღრიცხვით. მაგრამ კრიტიკულად ეს წყაროები განხილული და შესწავლილი ჯერ კიდევ არ არის. ქართულ საისტორიო წყაროებში ძველი კოლხეთის შესახებ ცნობები არ მოიპოვება და სახელწოდება კოლხეთი არც კი იხსენება. თვით კოლხებს თავიანთი ისტორიული წარსულის შესახებ არავითარი წერილობითი ცნობები არ დაუტოვებიათ და ისტორიაში ისინი უმწერლობო ერად არიან ცნობილი. ამასთანავე ძველი კოლხეთის შესახებ ჩვენ არ მოგვეპოვება ისეთი მთლიანი მონოგრაფიული გამოკვლევა, რომ მასზე ვიქონიოთ ზოგადი წარმოდგენა.
ამის გამო რასაკვირველია ერთგვარ სიძნელეს შეიცავს კოლხეთის ისტორიული წარსულის სრული სურათის მოცემა. საკითხი კოლხების ვინაობისა და მათი წარმოშობის სადაურობაზე საისტორიო მწერლობაში ჯერ არ არის საბოლოოდ დადგენილი და გარკვეული. ამის შესახებ რამდენიმე ჰიპოთეზა არსებობს. ჰეროდოტეს აზრით კოლხები ეგვიპტელების ჩამომავალნი არიან. იგი ამბობს: კოლხიდის მცხოვრებნი მგონია ეგვიპტელები არიანო. აქ საკუთარ ჩემ აზრს ვამბობ და არა სხვისგან მოგონილს, რადგან ეს აზრი ფიქრად მომივიდა ცნობების შევკრიბე ამის თაობაზე როგორც ეგვიპტელებისა, ისე კოლხიდელებისაგან. კოლხიდელებს უფრო მეტი ახსოვთ ეგვიპტელების შესახებ, ვიდრე ეგვიპტელებს კოლხიდელებისა. ეგვიპტელები ამას კი ამბობენ, რომ კოლხიდელები ჩვენის აზრით სეზოსტრისის ჯარის ნარჩენიაო. ჩემი აზრი დავამყარე იმაზე, რომ კოლხიდელები შავგვრემანები და თმახუჭუჭები არიან. კოლხიდელებს, ეგვიპტელებსა და ეთიოპელებს ჩვეულებად აქვთ წინდაცვეთა, მხოლოდ ეგვიპტელები და კოლხები აკეთებენ ერთნაირად სელს, ყოფაცხოვრებაც და ენაც ერთმანეთს უგავთო. ამავე მოსაზრებას იმეორებს დიონისეც, სტრაბონი და სხვები. ჰეროდოტეს ეს ჰიპოთეზა კოლხებისა და ეგვიპტელების ერთჩამომავლობაზე უარყოფილია საისტორიო მწერლობაში. ბერძენი მწერლები კოლხებს და მოსინიკებს ბიბლიური ნოეს შვილის იაფეტის შთამომავლად თვლიდნენ. მაგალითად, ევსები კესარიელის აზრით კოლხები და მოსინიკები იაფეტის მოდგმისანი არიანო. ეპიფანეც კი კოლხებსა და მოსინიკებს იაფეტიანებად ასახელებს. თანამედროვე მეცნიერებაში წამოყენებულია ჰიპოთეზა კოლხების შუა მდინარეთიდან გადმოსახლების შესახებ ამიერკავკასიაში და ამ კოლხებს უკავშირებენ ასურულ ლურსმულ წარწერებში მოხსენიებულ კასკაიას. ამ ჰიპოთეზის მიხედვით, პროფესორი ივანე ჯავახიშვილი თავის გამოკვლევებში ამტკიცებს, რომ კოლხები შთამომავალნი არიან იმ ძველ კასკაიას, რომლებიც ცხოვრობდნენ მე-12-მე-11 საუკუნეებში შუა მდინარეზე, ძველ ქალდეაში და მოხსენიებული არიან ასურულ ლურსმულ წარწერებშიო. აქ ასურელებთან ბრძოლაში კასკები დამარცხებულან და მე-8-მე-7 საუკუნეებში ძველი წელთაღრიცხვით ქართველთა დანარჩენ ტომებთან, მუშქებთან და თუბალებთან ერთად კაბადოკია პონტოთი გადმოსახლებულან ამიერკავკასიაში და კასკები დაბინავებულან შავი ზღვის სამხრეთ-დასავლეთ მხარეს. ეს ჰიპოთეზა უფრო დაფუძნებულია ტერმინების კოლხოი და კასკაიას ლინგვისტურ ანალიზზე და იგი არ არის შეჯერებული ისტორიული ხასიათის ფაქტებითა და არქეოლოგიური აღმოჩენებით. ამასთანავე მიგრაციის ეს თეორია ერთგვარ წინააღმდეგობაშია ძველი კოლხეთის ტერიტორიაზე უკვე აღმოჩენილ მატერიალურ კულტურის ძეგლებთან და იმ უძველეს თქმულებებთან, რომლებიც დაცულია ბერძნულ მითოლოგიაში, როგორიც იყო სხვათა შორის არგონავტების მოგზაურობა კოლხიდაში. ჩვენ უკვე აღვნიშნეთ, რომ ეს სახელგანთქმული გალაშქრება მომხდარა ჰომეროსის წინა და თვით ჰომეროსი ოდისეაში თავის გმირის ოდისევსის მგზავრობას ადარებს არგონავტების მოგზაურობას.